Celsucue meoreta aghinishna, sakartvelos damoukidebulobis dghe, indoetis dedakalakshi, New Delhi-shi, da am dghesasaulze chven aseve khazi gausvit im fakts rom cels 20 tseli sruldeba, rats sakartvelom da indoetma diplomatiuri urtiertobebi daamqares. Isits unda aghinishnos rom am khnis ganmalobashi ცოტა რამ თუ ხდებოდა ინდოეთსა და საქართველოს შორის, მაგრამ უკანასკნელი რამოდენიმე წელია, რაც ინდოეთში ძალიან მაღალია საქართველოსადმი დაინტერესება, ეს რა თქმა უნდა განპირობებულია საქართველოს ეკონომიკური წარმატებებით, ვინაიდან იშვიათად თუ ყოფილა საქმიანი წრეების წარმომადგენელი, რომელსაც შევხვედრი ვარ, რომელსაც არგაეკეთებინოს, არგაევლოს პარალელი საქართველოსა და ინდოეთს შორის სწორედ ამ ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, თუ როგორც ვითარდება ჩვენი ურთიერთობა. რა თქმა უნდა, კიდევ ალბათ ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს, როგორც ინდოეთში ქართველების მიერ, ისე პირიქით საქართველოში ინდოელების მიერ. Da, dar წმუნებული ვარ, რომ მრავალი საქმიანი წრის წარმომადგენელი დაინტერესდება ინდოეთით, ვინაიდან ცალმხრივი თამაში, მე მგონი მაინც არ არის სასარგებლო არც ერთი ქვეყნისათვის. Და რაც მთავარია, მე კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს იმ დიდ სითბოს, რომელსაც ყოველი ქართველი გრძნობს ინდოეთში, მაგრამ ასევე მინდა აღნიშნო ის, რომ ყველა ინდოელი, ვისაც დღეს უკვე საქმე აქვს საქართველოში, სწორედ პირველ რიგში ამას უსვავს ხაზს, რომ სახლში გრძნობენ თავს, როგორც სახლში გრძნობენ უფრო სწორედ, და ძალიან მოსწონთ, და რაც მთავარია, ისევ მათ ის პირობები, რომლებიც შექმნილია ბიზნესისთვის, რა თქმა უნდა აღფრთოვანებთ, და ამიტომაც საქართველოში დღეს ინდური ბიზნესი საკმაოდ ფართოდ არის წარმოდგენილი.